बाजार की लाइक श्रोता है जे तच्ची कारी पाती हो सनी तो पीछे भी पे मैं कौस कौन सा रे बेटा खोल निप दे दस तो एक रब बाजार ये तरह तरह की आवाज दे मोज सेम ले पीछे चलता और आओ बस निश सो सेम ले पी सेम ले रखो सेम ले भी जा रहा चोरी चोटी का चर्बी शेन तू राम इंटरेस्ट गाग दम खोल ना कोके बिस तख तातुस अख्सनास शेन शेमो गेवले გულში და სულში პირადში მომწერე შევხვდეთ და იქ მომთხოვი ამების ახსნა. მარი საღოლეს, მარი ჩემიანეში, ჩემო მაგარი რაღაც გააძრო. აი მესეთ რაღაცებს ჩითავს ის და თუ უფრო ატირდა მოძვალე. რავი, ვინ იქეთო შემა, აი ჩემი ძმა კაცი არის, ჩვენი ახლობელია რა, ანუ მე შენთან რა საერთო. აბა გრას მთხო ბიჭო აი რაი რაის თუ იცი და რაის ამიხსენი თუ იცი ანუ ამიხსენს მეუბნები და იაკ რატო მეუბნები 1000 ხალხი გიყურებს და ჯერ ლაივში რა გასარბავი არის ეს აჰა აი მანეც კარგად დაწერა რა ქურდი ხალხი ლივეშია და ერთხმა თორე რომელი ქურდი შემოვიდო და ლაივში ბაზარი არა ბიჭო როშია გინო კიღისი არის მაგრამ რა გავაკეთე ხო აქ როგორ შევიგინე არა არ კიდე არა შევხდეთ და მომთხოვეო ნაკოლკების ახსნაურო ეუნები ვის რა უფლება აქვს ნაკოლკებაზე მაგ ზუსტად ლაპარაკობდა რომ ნაკოლკა ამეხსენიო მე რას მოხდება ის უკვე დალშა თემა არის მე ყველამ კარგად ვიცით აბსოლუტურად რათა როგორ ხდება და მაგიტო მეუბნები ისე მეკითხება რომ ამიხსენი რას ნიშნავს და მითხარი ხო ბაზარი არა ბლატნოია ქარ შემოვიდა და რა ვიტყვან ფულფუზე უნდა გადმოვიტანოთ რეალური ცხოვრება თორა ქურდული რატატები სხვა რამეზე იბაზეთ ბრატო ხა ეგრე ჯობიაო შემოგევლე ძმაო იო საგლი სვანი არის ეს ბიტი შემოგევლე გულში relax relax of course speech fuck you speech Yo yo. Amadeus boss bitch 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 bitch. Ეხლა ნახე. ზოზო ჭო ხომ ახატია, კავა უნდა გავაკეთო, ხო, შო, დავა, ეგრევე მითხარი.